გვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. Მოგესალმებით, ეთერშია სოციალური პროექტი ვუსმენთ ერთმანეთს. მე ნინო მეუნარგია ვარ და დღეს ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. გაქვთ შეკითხვა, გსურთ გაგვიზიაროთ თქვენი პრობლემა, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. Არც ერთი თქვენი შეკითხვა პასუხ გაუცემელი არ დარჩება. ველი თქვენ სატელეფონო ზარებს ნომრებზე 2-92-11-88, 2-92-11-99. ასევე შეგიძლიათ გამოაგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 917-78. გზავნილის ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასში ესამამება. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. Premier-ministrul inițiativit Cartulii Oțneba Arcevnebis Pșuidobian Garemuși Chatarebis Uzrunel Sakopat Politicur Partiebs Memorandumis Gapormebas Tavazobs Tavrobis Metauri Gamodis Inada Debiti Madgilze Sada Certi Konkretuli Partiis Anu Madgilebis Amum Pșevlepsan Shehvedra Dagegmili Armi Vidnes Hvadzalebis Evrebi da Matim Hardam Cerebi Trist Oretam Memorandumze Visa Obrat Holo Interactive Shekit Hvarogur Pikrobt Uzrunel Obstuara Politicur Partieb Shoris Memorandumis Gapormeba Arcevnebis Pșuidobian Garemuși Chatarebas სატელეფონო ხაზია არჩილ გამზარდია საზოგადოებრივი კომუნიკაციების სპეციალისტი. მოგესალმებით ბატონო არჩილ. მოგესალმებით და მოგესალმებით თქვენს რადიოსმენელს. მადლობა ჩართვისთვის. უპირველეს ყოვლისა, როგორ აფასებთ პრემიერის ამ ინიციატივას? მართალი გითხრა, დიდად ვერ მივხვდი ინიციატივის არსი, იმიტომ რომ თუ მემორანდუმის გაფორმებაც შეიძლება ისე მისი ასე ვთქვათ, უკუგდებაც შეიძლება და ნებისმიერი პოლიტიკური სუბიექტი იპოვნის რაღაცა ხელოვნურ გამომართლებელ მიწეს. თანაც ზოგადად აქციის ჩატარებაზე რაღაც კუთხი თუ არის თქმა, უფრო არადემოკრატიული პროცესია. აქ საქმე იმაში კი არ არის, რომ პოლიტიკურმა სუბიექტებმა ერთმანეთს პარალელურად არ ჩაატარონ აქციები, არამედ ის, რომ ამ აქციების კონსტრუქციულობა და კანონიერება იქნა შენარჩუნებული. ამიტომ პრემიერის მხრიდან იმის ინიცირება, რომ დემოკრატიული პროცესის შემადგენელ ნაწილზე პოლიტიკურმა სუბიექტებმა თქვან უარი და თუნდაც მართულმა ძალამ, ეს ჩვენთვის ცოტა გაუგებარია. ამიტომ მე დიდად ამ ინიციატივის არსი ვერ მივხვდი. გასაგებია, რომ სიმშვიდის ფუნქცია აკისრი ამას, მაგრამ თუ სხვა კუთხით უნდა შედახდნენ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სუბიექტები, ამიტომ რომ თუ აკალმაყალი მოუნდებათ, არ დაექნა პოლიტიკური სუბიექტის სახელი და თავისთავად მოხდება რაღაცა საზოგადოებრივ ჯგუფის მისვლა და რაღაც დესტრუქციის უზრუნველ ჩატარება ადგილ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ პირიქით, რაკიღა აქციას ატარებენ პოლიტიკური სუბიექტები, გარკვეული პასუხისგებლობა ისედაც აქვს პოლიტიკურ სუბიექტებს, რომ ამ აქციის კანონიერება დაიცვან. თუ საკუთარი მომხრეების და აქტივისტების შეკრება და მშვიდობიანი თვით გამოხატვა არ შეუძლია პოლიტიკურ სუბიექტებს, შესაბამისად მათ შესაბამისი რანგის და ტიპის პასუხისგებლობაც ეკუთვნით. მაგრამ უარის თქმა ეს ჩვენთვის გაუგებარია. თანაც საკმაოდ ცოტა დრო დარჩა და პოლიტიკური სუბიექტი საკმაოდ ბევრია, ისე რომ ერთ ადგილას რაღაცა კალენდარული გეგმა შეატანონ ერთმანეთთან, რომ ამ და ამ ადგილას აქ შევხვდებით, ამ დღეს შევხვდებით და ასე არ ხდება. ამისი უზრუნველყოფა პროცედურულადაც ძნელი მგონია. და თქვენი აზრით, შესაძლებელი არის თუ არა, რომ ეს არჩევნების მშვიდობიან გარემოში ჩატარების გარანტია იყოს? ბუნებრივია, ვერ იქნება. თუ უნდა პოლიტიკურ სუბიექტს დარქმეს თავის სახელს და დესტრუქციულ აქციას მაინც მიმართავს, ან იპოვნის მიზეზს და გაიმართლებს თავს. ანუ ეს არაფერს არ უზრუნველყოფს, ეს საერთოდ გაუაზრებელი ინიციატივა. თორემ ამისთან მემორანდუმებს, რომ შედეგის უზრუნველყოფა შეეძლოს, მაშინ ასეთ ვთქვათ საერთო მანიფესტები შეიძლება ბევრი დაიდოს და არაფერი უფრო სასწიულოა. თან ჩვენი პოლიტიკური სუბიექტების კულტურული და ასე ვთქვათ თვით გამოხატულების ზომიერების ხარისხს თუ გადავხედავთ, რისი გამოცდილებას ჩვენ გვაქვს ჩვენ პოლიტიკურ სუბიექტებს, ისედაც საკუთარ პოზიციონირებას ხედავენ ისტერიაში და არადეკვატურ აგრესიაში, ისედაც მათი ბუნებრივი მდგომარეობაა ეს. ერთადერთი რასაც ვინც არ მიმართავს ხოლმე ამას, ზოგადად სახელმწიფო ძალა არის ხოლმე, რომელიც ცდილობს ნებისმიერი მათ შორის, რომ რაღაცა პოზიტიური ეფექტი შეინარჩუნოს და სიმშვიდის. მაგრამ პოლიტიკური ოპოზიცია საქართველოში ისედაც დინამიურ აგრესიას მიმართავს და მაშინ ესე იგი უნდა გამოეცალოს ხელიდან
ცვით გამოხატვის ერთადერთი ფორმა. Არა, თავი არის ის რომ ამ ყველაფერში კანონიერება დაიცვან, თორე ამით უზრუნველყოფილი სიმშვიდე მე რაღაცა არ მაგონდება. Და როგორ ფიქრობთ, როგორი ამზაობა პოლიტიკური პარტიების მხრიდან? Aranerim zauba argoaps, taknet magashia. Cheni politikuri partiebi, digibodis qola matgontan. Magram umtavre shemtkhovashi gamoirchevian kulturobit, gamoirchevian antisakhamtsipoebriobit, gamoirchevian destruktsiisa da agresiisadmi didi siqvarule. Samtsokhara kha zalyan matsukhebs am gvarshebasebas rovaketeb khome matmisamartit, magram amas khvedat chven mudmivat qarsemo da rogorski politikur subyekt sadats sheikrebba imisatis ro quradgeba miiktios qelapers aketebs aimisod ro ragatsa adekvaturi gaaketus da ragatsnerad lamis prestijis natilis gaxta rom მწვლელმანი კრიმინალი ჩაიგინონ და მერე იქ პოლიციამ დააკავოს და ახსნა განმარტებები დააწერინონ და მერე ამით კიდევ ხელისუფლებას ზონ შარი რო აი ჩვენ გვდევნიან და ზოგადად რაღაცა მისაღები ფორმად იქცა რომ პოლიტიკური სუბიექტები ცდილობენ რომ არა ადეკვატურები იყვნენ და კანონსაც კი გაცნენ ხოლმე და უნებრივია რომ მათი მზაობა ამაში კი არ არის პირიქით მათ და რაც მისაღები არ არის, ისინი იქ ხედავენ საკუთარ თავს სამწუხაროდ. და არსებობს თუ არა თქვენი აზრით დესტაბილიზაციის საფრთხე და მემორანდუმით ავიცილებთ თუ არა ამას თავიდან? დესტაბილიზაციის საფრთხე არსებობს, ოღონდ სახელმწიფო სექტორი არსებობს იმისათვის, რომ ეს შეაფასოს წინასწარ. ხო, ვის შეიძლება აწყობდეს? ეს არის სამყოფილი მართველი ძალა, რომელსაც შეიძლება დღეს გამაგრებლად მოევლინოს რამდენიმე, მაგალითად თქვათ ბურჟუაზიის ბლოკი ის თეორიულად ამბობ, თორე არ ვამბობ რა უცებად დაუტკნებიან. თქვათ გაწილებული რესპუბლიკელები და რაღაც ასეთ ეხლა ბეჭობრომა თქვათ ალასანიამს გარ შემთხვევაში სახელმწიფოებრიობას იჩენს ხოლმე და ბურჟანაძე და ალიანსი მათაშევერდება კიდე. მაგრამ აი ეს არის და ასეთ კერები შეიძლება იყოს ისეთ ადგილას, სადაც ხელისუფლების ამჟამინდელი ხელისუფლების და ყოფილი ხელისუფლების მომხრეთა რაოდენობა ახლოს არის ერთმანეთთან და სხვა შესაბამისად მათ შორის აი ეს კორცხელის პრინციპის ძალოს პირობითი ვარიაცია ასე ვთქვათ, კორცხელშიაც მოხდა, ეს იყო საფუძველი და ამის დათვლაც შეუძლია და უშიშობა იმისთვის არსებობს ამ ქვეყანაში და მე და თქვენ არ ვმართავთ და ძალოფლებ მათ ხელში, იმიტომ არის და სახელმწიფო ხელისუფლება იმიტომ ყასო. ეს ყველაფერი კარგად შეაფასოს და უზრუნველყოს შვიდობა ისე, რომ თან ხელი შეუწყოს ნებისმიერი პოლიტიკური სუბიექტის თვითრეალიზაციას და მათ თავარ უფლებას გამოხატოს საკუთარ თავი და ჩაატაროს საკუთარი წინასაარჩევნო კამპანია. და მეორე მომენტია კიდევ, თუ ჩვენ ბოლო წლებში ვნახეთ, რომ ასეთ აქციებს ჰქონდა ძალიან ასე ვთქვათ წვრილმანი მხარდაჭერა, ასე დავთქვათ, იგივე იყო ლარჯოს თემატებაში, რაღაც ასოციაციის ხელშეკრულებას თემატებაში, როდესაც აქცია ჩაატარა ყოფილმა მმართველმა ძალამ, ასევე რუსთავი ორთან მიმართებაში და აი ამ წვრილ სივრცეში იყო დესტრუქცია, რომ რაღაცა 15 კაცი 10 კაც გადაიკიდა თუ რაღაც დაახლოებით ასეთი მოდელი და ასეთ რაღაცებს თუ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს სიმშვიდის დაცვას, ეს არ არის სწორი. ესე იგი ის უსვამს საკუთარ თავს და ხელისუფლება უსვამს საკუთარ სისუსტეს ამის ხაზს და მეორე მხრივ თუ კი ასეთმა ადამიანების რაოდენობამ ძალიან მოიმატა ქვეყანაში თეორიულად რომ ვთქვათ, რომლებსაც შეუძლიათ მასობრივი გამოსვლები, ამოცხადოს მანძილზე არცერთ პოლიტიკურ ძალას არ ქონია უნარი მასობრივი გამოსვლებით გამოსულიყო ხელისუფლების წინააღმდეგ. თუ წლის ხელისუფლება რომ ეს შესაძლებელია, მაშინ კიდევ ერთხელ უნდა გადახედოს კიდე საკუთარ მოღვაწეობას, ესე იგი სადღაც რაღაც შეცდომა დაუშვა. მე ვფიქრობ, რომ ასე მწვავე და არ არის, უბრალოდ ჩვენ ყავს ყოფილი მართველი ძალა, რომელიც ყველაფერს აკეთებს ყოველთვის, რომ დესტრუქცია მოიტანოს, იმიტომ რომ დესტრუქცია შეხედა თვითრეალიზაცია და ასე მოვიდა დესტრუქცია 2003 წელს ხელისუფლებაში, ასე შეინარჩუნა ხარისხი ხელისუფლება და შესაბამისად თუ კი არსებობს ასეთი ძალა, ძალიან დიდი დრო იყოს საიმისოდ, რომ შეისწავლოთ ეს ყველაფერი და შესაბამის სამსახურებმა უნდა იმოქმედონ ისე, რომ ეს ყველაფერი შვიდად დაიწყოს. კარგი, გასაგებია ეს, რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიებს და პოლიტიკურ სუბიექტებს და თქვენ როგორც აღნიშნეთ, მე და თქვენ ამ პროცესებს არ ვმართავთ და როგორც საზოგადოებრივი კომუნიკაციის სპეციალისტი, როგორ ფიქრობთ, რას მიიღებს ამ მემორანდუმით საზოგადოება? არაფერს არ ვიცი, რას მიიღებს. შეიძლება იმიტომ ვამბობ, რომ გაუგებარია. პირადად მე
ხა თქვენ ჟურნალისტი ხართ და ვერ დაგისვამ შეკითხვა სწორი. აი ეს თქვენთვისაც რო გაიკრიბდით თავს, აი რას მიიღეთ? აი და მოაწერეთ ხელმემამრები. ჩვენ გჯერმი არ მჯერა ასეთ პოლიტიკურ პარტიას საქართველოში იმდენად რომ მათი ხელმოწერა რამე ღირდეს და მათი შეთანხმება რამე ღირდეს. ასეთი შეთანხმებები დაგვევიოთ ყოველ ნაბიჯზე როგორც კი ეს დასჭირვებიათ. ამიტომ მე არაფერს არ მაძლევს როგორც მოქალაქე ეს მემორანდუმი. ეს შეიძლება იყოს უბრალოდ ერთადერთი შემთხვევა თუ კი ისიც ძალიან კარგად გამოაჩენენ თუ რომელიმე მხარე ამას ჯეთი თუ არ უნდა ისრაც არ გააკეთებენ და თუ კი ამას ვთქვა ხელს მოატენენ და მე რომელიღაც მხარე ამას დაარღვის და ამას ძალიან ნათლად აჩვენებენ როგორი მხარეა ის აი ამას ასე ვთქვა ისე პოლიტიკური ბრძოლის ხერხა თუ გამოიყენებენ ესეც აი მაქსიმალური შედეგი რაც შეიძლება იყოს. კარგი, დიდი მადლობა. სატელეფონო ხაზზე იყო არჩილ გამზარდია, საზოგადოებრივი კომუნიკაციების სპეციალისტი. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ინტერაქტივის შეკითხვა, როგორ ფიქრობთ, უზრუნველყოფს თუ არა პოლიტიკურ პარტიებს შორის მემორანდუმის გაფორმება არჩევნების მშვიდობიან გარემოში ჩატარებას ღია. ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88, 2-92-11-99. დაგვირეკე და აფიქსირეთ თქვენი მოსაზრება. ჩვენ ეთერში რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. კლავ მოგესალმებით, ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ და შეგახსენებთ, რომ თქვენ უსმენთ რადიო იმედის ყოველდღიურ სოციალურ პროექტს უსმენთ ერთმანეთს. გაქვთ შეკითხვა, გსურთ გაგვიზიაროთ თქვენი პრობლემა, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. არც ერთი თქვენი შეკითხვა პასუხგაუცემელი არ დარჩება. ველი თქვენ სატელეფონო ზარებს ნომერზე 2-92-11-88, 2-92-11-99. ასევე შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 917778. გზავნილის ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასში ესაბამება. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ჩვენ საუბრობთ პრემიერ-მინისტრის ინიციატივას მემორანდუმთან დაკავშირებით. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ქართული ოცნება არჩევნების მშვიდობიან გარემოში ჩატარების უზრუნველსაყოფად პოლიტიკურ პარტიებს მემორანდუმის გაფორმებას სთავაზობს. ხოლო დღევანდელი გადაცემის ინტერაქტივის შეკითხვა, როგორ ფიქრობთ, უზრუნველყოფს თუ არა პოლიტიკურ პარტიებს შორის მემორანდუმის გაფორმება არჩევნების მშვიდობიან გარემოში ჩატარებას. ახლა კი სატელეფონო ხაზზეა ექსპერტი პოლიტიკის კითხებში გია ხუხაშვილი, მოგესალმებით ბატონო გია. მოგესალმებით. მადლობა ჩართვისთვის ბატონო გია. უპირველეს ყოვლისა გვინდა მოისმინოთ თქვენი შეფასება პრემიერის ამ ინიციატივასთან დაკავშირებით. ეს ინიციატივა არ არის სიახლე ქართულ პოლიტიკაში, ნუ პრემიერმა შეიძლება ამის შესახებ არ იცის, იმიტომ რომ ის პოლიტიკაში სულ რაღაც 2 წელია იმყოფება და როგორც ჩანს ამ ქვეყნის უახლესი ისტორია მაინც და მაინც კარგად არ იცის და გონია რომ რაღაც ახალი მოიფიქრა. ნუ ეს ყველა არჩევნების წინ და ძირითადად ხელისუფლების მხრიდან, რომელიც ცდილობს, რომ ცდილობდა დღევანდელ ხელისუფლებაზე ამას ვერ ვიტყვი, რომ ცხვრის ტყავში გახვეულიყო, აი ესეთი მშვიდობიანი ინიციატივით გამოდიოდა. როგორც წესი, ეს ინიციატივა თავიდან თავშივე კვდრაჩობილია და ისახავს ერთადერთ მიზანს, რომ ესე რომ ვთქვათ, თავისი პოზიტიური განწყობა აჩვენოს. მაგრამ რეალურად ესეთი ქაღალდზე ამის დატანა ფარატინა არანაირი ფუნქცია არ აქვს, იმიტომ რომ ესეთი რაღაცა რომც მოხდეს, თუ ჩვენ თავებში არ შედგა და ჩვენ ესე რომ ვთქვათ გულებში ეს მემორანდუმი არანაირი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ მას მაინც არავინ არ დაიცავს. ასე რომ ეს არის წმინდა პოლიტექნოლოგიური განცხადება, რომლის უკანაც რეალური შინაარსი და რეალური პრევენცია, ნუ მოსალოდნელი კრიზისის არ დევს. და ხელისუფლება საკმაოდ წინააღმდეგობრივია ამ მხრივ, ჩემის აზრით. ნუ სხვა პოლიტიკურ ძალებზე აღარაფერს საუბრო. ეს მხრივ ვირიკაშვილი მუდმივად ლაპარაკობს მშვიდობაზე, სიყვარულზე და ესე რომ ვთქვათ, რაღაც ესეთ სენტიმენტებზე, მაგრამ დანარჩენი ქართული ოცნების დანარჩენი პოლიტიკური ელიტა აბსოლუტურად საომრად არის განწყობილი, ხო? მუდმივად რაღაც პროვოკაციებზე, რაღაც საშინელებებზე გველაპარაკებიან. ანუ შიგნით პარტიაშიც ვერ ყალიბდებიან ამ ყველაფერს. Ну, თუმცა გასაგებია, ეხლა ეს გასაკვირი არ არის, სიახლე არ არის. და უბრალოდ ეს ჩაიგრიხინებს ისე, რომ ორ დღეში არავის არ ემახსოვრება. ეს იქნება ამ ყველაფრის შედეგი. კარგი, გასაგებია, პოლიტიკური პარტიები გამოეხმაურნენ პრემიერის ინიციატივას და როგორ შეაფასებთ მათ ამ მოსაზრებებს? ანუ რესპუბლიკელები გამოეხმაურნენ, დიახ, ნაციონალები.
Տեղ թავისუფალი დემოკრატები პრეზიდენტის ადმინისტრაცია მას გაავრცელა განცხადება ამასთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი იყო პროგნოზირებადი. Ну, პრეზიდენტის ადმინისტრაცია, ну, ფორმალურად ეხა არ შეიძლება რომ არ დაეთანხმო იმას, რომ კრიზისის პრევენცია მოხდეს, ხო? Ну, შესაბამისად, ვინც ესე რომ ვთქვათ, ნაკლებ ცდილობს, რომ ცივილიზებული სახე აჩვენოს, ფორმალურად ყველა დაეთანხმება და ყველა გაიზიარებს, მიუხედავად იმისა, რომ ყველაც ესმის, რომ ეს კვადრატული მემორანდუმია. Ну, არიან ძალები, რომლებიც იტყვიან, რომ ეს იმაკი მისი ნოუ-ჰაუ კი არ არის, ეს ველოსიპედი ჩვენ მოვიგონეთ უფრო ადრე. არიან ძალები, რომლებიც თავიდანვე იტყვიან, რომ ეს ყველაფერი სისულელეა და აზრი არ აქვს არაფრის გაკეთებას. ეს ჩვეულებრივი თამაში, ეს ბევრჯერ გვაქვს ნანახი ამ თამაში, ანუ პირველი ინიციატივიდან და შემდგომი რეაქციების ჩათვლით. ანუ ეს იმდა ბანალური და ну дежавю гуак ეხა ну ხო შეიძლება და იგივე აჯერ გამეორდეს გასაგებია ეს კომენტირებაც კი უკვე აზრს კარგია კარგი და მაინც ბოლო შეკითხვა არის თუ არა ეს მემორანდუმი არჩევნების მშვიდობიან გარემოში ჩატარების გარანტია თუმცა თქვენ უკვე თქვენი პოზიცია დააფიქსირეთ და ხო ხო ბიქოზე აღარ გიპასუხებთ იმიტომ რომ პრინციპში გიპასუხეთ დიახ კარგი დიდი მადლობა ეს იყო გია ხუხაშვილი ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში მე ვიმეორებ ინტერაქტივის შეკითხვას როგორ ფიქრობთ უზრუნველყოფს თუ არა პოლიტიკურ პარტიებს შორის მემორანდუმის გაფორმება არჩევნების მშვიდობიან გარემოში ჩატარებას პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ქართული ოცნება არჩევნების მშვიდობიან გარემოში ჩატარების უზრუნველსაყოფად პოლიტიკურ პარტიებს მემორანდუმის გაფორმებას თავაზობ თავრობის მეთაური გამოდის წინადადებითი მადგილზე სადაც ერთი კონკრეტული პარტიის წარმომადგენლების ამომრჩევლებთან შეხვედრა დაგეგმილი არ მივიდნენ სხვა ძალების წევრები და მათი მხარდამჭერები დღეს სწორედ ჩვენ ამ მემორანდუმზე საუბრობთ სატელეფონო ხაზზე იყო გია ხუხაშვილი ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში ხოლო გადაცემის პირველ ნაწილში თავის პოზიცია დააფიქსირა არჩილ გამზარდიამ საზოგადოებრივი კომუნიკაციების სპეციალისტი. გარდა ამისა, პრემიერის ამ ინიციატივას პოლიტიკური პარტიებიც გამოეხმაურნენ. რესპუბლიკური პარტიისთვის სამართლიანი და უსაფრთხო არჩევნები ყოველთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი იყო. ამის შესახებ რესპუბლიკური პარტიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამი, რითაც პარტია არჩევნების უსაფრთხო გარემოში ჩატარებასთან დაკავშირებით მემორანდუმის გაფორმების თაობაზე პრემიერის შეთავაზებას ეხმაურება. ჩვენ ყველა მსგავს ინიციატივა შეუერთდით წარსულში და მომავალშიც დავუჭერთ მხარს. მიუხედავად იმისა, ვინ არის ინიციატორი ან ხელმომწერი, რეალობა გვანახებს, ვინ არის ამ პრინციპების ერთგული და ვისთვისა ეს ერთხიანი პიარ აქცია. თუმცა ასე დროს განსაკუთრებული პასუხისმგებლობა ყოველთვის ხელისუფლებას აკისრია, აცხადებენ რესპუბლიკურ პარტიაში თავისუფალი დემოკრატებიც გამოეხმაურნენ ვიქტორ დოლიძის განცხადებით არჩევნების მშვიდ გარემოში ჩატარების უზრუნველსაყოფად პოლიტიკურ პარტიებს შორის შეთანხმების იდეა არა პრემიერ-მინისტრის, არამედ მათ ეკუთვნით. როგორც დოლიძემ განაცხადა პარლამენტში რამდენიმე თვის წინ შეიტანა დოკუმენტი, რომელიც წინა საარჩევნო ქცევის კოდექსს ეხებოდა. მისივე განმარტებით დოკუმენტს ნაციონალური მოძრაობის გარდა ყველა საპარლამენტო ძალა მხარი დაუჭირა. მისივე თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ამის აუცილებლობა არ არსებობს, თავისუფალი დემოკრატები არ არის წინააღმდეგი, რომ დოკუმენტს ხელი მოაწეროს. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, მათი განცხადები დღევანდელ ხელისუფლებას არჩევნების მშვიდობიან გარემოში ჩატარების ნება არ გააჩნია, განაცხადა თინა ბოკუჩავა. მისივე თქმით, ხელისუფლების მიერ შეთავაზებული მემორანდუმის გაფორმების ნაცვლად უმჯობესია სუსის დაშინების კამპანია შეჩერდეს. ეს მემორანდუმი იქნება ფარატინა ქაღალდი, რადგან დღევანდელ ხელისუფლებას მშვიდობიანი წინა საარჩევნო კამპანიის ჩატარების პოლიტიკური ნება არ გააჩნია. მემორანდუმის გაფორმების ნაცვლად უმჯობესია შეჩერდეს სუსის დაშინების კამპანია, რომელსაც იგი ახორციელებს. აცხადებს თინა ბოკუჩავა. ხოლო პრეზიდენტის ადმინისტრაცია პოლიტიკურ პარტიებს მოუწოდებს ეგრეთ წოდებული სამშვიდობო მემორანდუმ შეუერთდნენ. როგორც ჟურნალისტებს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა გიორგი აბაშიშვილმა განცხადა, ინიციატივა, რომელსაც პრემიერ-მინისტრი გამოვიდა, შეთანხმების კარგი შესაძლებლობაა, რომელიც ხელიდან არც ერთმა პოლიტიკურმა ძალამ არ უნდა გაუშვას. მისივე განმარტებით, ქვეყანამ უნდა შეძლოს არჩევნების მშვიდ სამართლიან და დემოკრატიულ გარემოში ჩატარება. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს, ხოლო შეგახსენებთ დღეს ჩვენი საუბრის თემა მემორანდუმი პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ქართული ოცნება არჩევნების მშვიდობიან გარემოში ჩატარების უზრუნველსაყოფად პოლიტიკურ პარტიებს მემორანდუმის გაფორმებას თავაზობს. ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88 2-92-11-99 დაგვირეკეთ, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება. და გადაცემის დასასრულს თქვენ იცით, რომ ჩვენ ნერგავთ საქველმოქმედო კულტურას, ვიდრე ერთმანეთს დავამშვიდობებით, შეგახსენებთ რომ რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა vihel.gr ახორცი
ახორციელებენ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას და ვცდილობ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდებათ. ამ კვირაში ჩვენ 26 წლის დავით მდიმას ვეხმარებით, მას მარცხენა დიდი წვივის ძვლის ოპერაცია სჭირდება, რომლისთვისაც საჭიროა 11500 ლარი. Tarekit numărze 0-9-7-0-82, vimeoreb 0-9-7-0-82, zaris ghirebuleba 1 lari, damatebiti informații sus tot ecuiot webquerts, vehelp-certi-ligi da, daechmarot trevandel beneficiar, ce vusment ertmens, și gasnenem 3 ჩვენი გადაცემის საუბრის თემა იყო პრემიერ-მინისტრის ინიციატივა პოლიტიკურ პარტიებთან მემორანდუმთან დაკავშირებით. ხოლო სატელეფონო ხაზზე იყო არჩილ გამზარდია საზოგადოებრივი კომუნიკაციების სპეციალისტი გია ხუხაშვილი, ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში, მათ თავიანთი პოზიცია დააფიქსირეს. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულდა. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს მომავალ შეხვედრამდე. დროებით მადლობა. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. 2-9-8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 -